შემომიერთა მარიამ ჩოჩია თავისი რუბრიკით, არაჩვეულებრივი სტუმრებით და საინტერესო და სახალისო თემებზე ვაპირებთ საუბარს. დილა მშვიდობისა მარიამ. დილა მშვიდობისა, მივესალმები მსმენელს და ხალხი მოგიყვანე ხალხი. ხედავ მარტო იყავი და დღეს ზრუნავს მარიამი ჩემს. არა, შენ უკვე იტყოდი რომ დღეს არის ჩახუტების საერთაშორისო დღე, საერთაშორისო. მაგრამ ცოტ არ მეთქვამს რომ იცოდენ. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ დაგვეკავშირებინა ასე ვთქვათ ჩვენი დღევანდელი თემა ჩახუტების საერთაშორისო დღესთან და გადავწყვიტეთ ვისაუბროთ როგორ გამოხატავენ ზოდიაქოს ნიშნები გრძნობებს, ემოციებს და დღეს ამაზე ვისაუბრებთ. ამიტომ 12-ვე ნიშანი ვერ ვარ სტუდიაში, მაგრამ არც ცოტა არ ვარ. მე მგონი სხვადასხვა ვინები ვართ აბა სტუდიაში. აი ახლავე გეტყვით ვინ ვართ სტუდიაში. პირველ რიგში მინდა წარმოგიდგინოთ საქართველოში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ინფორმაციული ასტროლოგიური საიტის დამფუძნებელი და ადმინისტრატორი, ეს გახლავთ ქეთი დაუშვილი, მოგესალმებით. ზოდიაქოს ბრძანეთ ბარე. კურო. და მინდა წარმოგიდგინოთ სამი ადამიანი, რომელიც ერკვევა ასტროლოგიაში, თუმცა არა პროფესიონალურ დონეზე, უბრალოდ დაინტერესებულები არიან. ეს გახლავთ მარიამ ბოლქვაძე, მშულდოსანი, ხო მარიამ? გამარჯობა, კი ბატონო, მშულდოსანი. დილაშიდობისა. ეკა ჟურული დღეს გახლავთ იუბილარი და შესაბამისად არის მერწყული. გილოცა. და ანა ლორთქიფანიძე გავიგე უკვე რომ არის ლომი, ხო? დიახ, ლომი. იმიტომ რომ მარიამი და ანა არიან მეგობრები და დღეს აღმოაჩინეს რომ ორივე დღეს სტუმრად არის ეთერში. სიურპრიზი მოუწყე, ხო? და ესეთი ჩახუტების დღესთან დაკავშირებით ხურვალე ჩახუტება ქონდა. ტესტი ჩავატარეთ და ლომის და მშულდოსანის როგორც იცით არის ცეცხლის სტიქიის ნიშნები და ესე ცეცხლოვანი ჩახუტება ქონდა ძილად ეთერამდე. თევზები როგორები არიან მარიამ? თევზები შენ უნდა თქვა ლანა როგორები ვარ. საყვარლები. პროდიუსერიც თევზი ყავს და პროდიუსერიც და აგერ კოლეგაც რომელიც გვერდს მიმშვენებს და მე ქალწული ვარ. აღიარება პიტერი. კი ბატონო, სხვათა შორის ბევრი რამ არ ემთხვევა და მარიამა პრინციპში კი მითხრა ამის შესახებ რატომ არ ემთხვევა. ლომი ვარ მე მგონი უფრო. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ რომ რა თქმა უნდა ზოდიაქოს ნიშანი ბევრს არაფერს არ ამბობს, პირადი რო არის საჭირო და ამაზე ჩვენ მქონდა უკვე არაერთი ეთერი. თუმცა დღეს გადავწყვიტეთ რომ ესე ზოგადად მიმოვიხილოთ ზოდიაქოს ნიშნები და ის ვინ რამდენად ემოციურია. მარიამ, მოდი ძალიან მოკლედ თქვა ჩახუტების დღის შესახებ, იმიტომ რომ მე არ მithქვამს დეტალურად. დღეს არის მეგობრებო ჩახუტების საერთაშორისო დღე მსოფლიოში. მეც გილოცავთ მსოფლიოში სხვადასხვა აქციებით აღნიშნავენ ასე რომ საქართველოს რამდენად უერთდება ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ქუჩაში თუ ვინმე ჩაგიხუტათ არ გაგიკვირდეთ, ესე იგი აქციის მონაწილე გახოთ 1986 წლიდან აღინიშნება სწორედ ეს დღე მსოფლიოს ყველა ქვეყანაში, თუმცა მიუხედავად იმისა რომ არც თუ ისე დიდი დროა გასული მისი დაარსებიდან დეტალურად მაინც არავინ იცის თუ ვინ მოიგონა ეს დღე, რატომ გადაწყვეტეს რომ ყოფილიყო ეროვნული ჩახუტების დღე და რატომ მაინც და მაინც 21 იანვარი. აი ესე მარტივად ჩვეულებრივად ეხუტებიან ადამიანები ერთმანეთს და დადებით ემოციას უცვლიან. გაჯობია. მოდი დავიწყოთ საუბარი, მაგრამ ჯობს მე მგონი რომ ქეთისთან დავიწყოთ საუბარი, რომ გვითხრას ზოგადად ვინ როგორ გამოხატავს ემოციას სტიქების მიხედვით მაინც რომ დავალაგოთ. ხო, ძალიან კომპლექსური თემა, ამიტომ მართებული იქნება თუ სტიქების მიხედვით დავწყობთ და პირველ რიგში დავყობთ სქესის მიხედვით. არის ორი სქესი, მასკულინური ნიშნის სტიქიები, ეს არის ცეცხლოვანი სტიქიები და ჰაერის სტიქიები. ცეცხლის ნიშანში მოცემული აქვს ძალიან ძლიერი მზე, მარსი და იუპიტერი, ეს არის ყველაზე ნებელობითი, ძლიერი, ექსტრავერტული, თავდაჯერებული და ასე შემდეგ პლანეტები, ამიტომ ცეცხლის ნიშნები გამოხატვის თვალსაზრისით არიან ძალიან თავისუფლები, ჯერ ერთი ისინი არასდროს არ უშვებენ რომ რაღაც უარყოფითი შედეგი შეიძლება მიიღონ ან მათი გრძნობები არ გაიზიარონ, ამიტომ არიან ძალიან თავდაჯერებულები. ხდება ისიც რომ ხანდახან კისერს იმტრევენ, იმიტომ რომ სატურნი ამ სტიქიაში ძალიან სუსტია, შესაბამისად არანაირი სიფრთხილე და რაღაც წინასწარ ზომები რო აღკვეთონ რაღაც საფრთხეები და რისკები მათ საერთოდ არ აქვთ, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში მათი ასეთი პოზიტიური და კეთილგანწყობილი დამოკიდებულება სამყაროს მიმართ და ადამიანების მიმართ გამარჯვებით სრულდება, ამიტომ არიან ესეთი გამარჯვებული ხალხი, საზოგადოების სული და გული, რომელიც ყველას უყვარს, რომელიც ასხივებენ პოზიტიურ ენერგიას და მათი ტიპური წარმომადგენლები არიან ძალიან კარგი მეგობრები, ძალიან კარგი შეყვარებულები და ძალიან სასიამოვნო ადამიანები. ეს არის სამივე ცეცხლის ნიშანზე, იმიტომ რომ თითოეულს რო დაუთმოთ ძალიან დიდი დრო ჭირდება ამას დამიჯერეთ. უკაცრავად ქეთი, აქ ჩვენ გვყავს ორი წარმომადგენელი ცეცხლის სტიქიის. იმელისგან გაფრინებულები ხდება. ისეთი კმაყოფილი სახეებით ისმენდნენ. როგორ ფიქრობთ, ასია მართლა?
ეთანხმებით? მე ვფიქრობ, რომ ასე. იცით რა, ის ყველაფერი რაც თქვენ აქამდე აღწერეთ, თითქმის უმრავლეს შემთხვევებში ემთხვევა ხოლმე საბედნიეროდ, იმიტომ რომ განსაკუთრებით ის გამიხარდა, რომ მთელი ეს ჩვენი მცდელობა და ნდობა სამყაროსადმი წამოწყებული, ასე ვთქვათ, ცოტა ქარცეცხლიანი აქტივობებით, მაინც გამარჯვებით სრულდება და ესეთი განწყობა ამ შემთხვევაში ჩვენ კონკრეტულ ორზე რო ვისაუბროთ, ძალიან ხშირად შემინიშნავს, რომ გვაქვს ხოლმე. ნუ ყოფილა რაღაცა პატარ-პატარა ფალშები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შედეგი ყოველთვის ოპტიმიზმი მხოლოდ გაქვთ, რომ ამაზე სწავლობთ და არ გაგდებთ ეს დეპრესიაში. შემდეგი ნიშანი, შემდეგი სტიქია მასკულინური, ასევე მამაკაცური ნიშანი, ეს არის ჰაეროვანი ნიშნები. ჰაეროვანი ნიშნები იქიდან გამომდინარე, რომ არიან მენტალურად ძალიან აქტიურები. ეს ამ ადამიანებს საერთოდ არ მოწონთ ბუდისტები, მათ არ შეუძლიათ მოდუნება და არაფერზე ფიქრი, მათი გონება ყოველთვის დაკავებულია, ყოველთვის რაღაცას აანალიზებს, ყოველთვის რაღაცას ფიქრობენ, თუ ინფორმაცია არ აქვს, მაშინ წარმოსახვები, ოცნებები, მათი ტვინი მუდმივად არის ჩართული. აქედან გამომდინარე, მათი ნერვოზულობა და დაძაბულობა, ცოტა ნევროტული ტიპის ადამიანებს გვაძლევს და ამიტომ ხშირად არის მოკლე ჩართვები და აფეთქებები და ისტერიკა ხოლმე, რაც ადამიანებს გონიათ, რომ გამოწვეული არის ემოციებისგან და ეს არ არის ემოციური, ანუ ჰაერი არ არის, ჰაერი არის ყველაზე ნაკლებ ემოციური სტიქია და ეს ჩართვები და ისტერიული რაღაც გამოხატვები და აფეთქებები მოულოდნელი, ეს არის გამოწვეული მენტალური დაძაბულობისგან და არა იმიტომ, რომ ისინი ემოციურები არიან და ღრმად განიცდიან. ჰაერის ნიშნებს ძალიან არ უყვართ ემოციები, მაგრამ საქმე გვაქვს წინააღმდეგობრივ დამოკიდებულებასთან, ისინი იქიდან გამომდინარე, რომ მასკულინური სტიქია, ასევე ძალიან ცნობის მოყვარეები არიან, ძალიან კომუნიკაბელურები, მარტივად შემოდიან კონტაქტში და ამიტომ შთაბეჭდილებას ტოვებენ, რომ პირად ურთიერთობაში, ინტიმურ ურთიერთობაში, ინტიმური არაეროტიული გაგებით, არამედ ძალიან ახლო ურთიერთობაში, ისინი ასევე გაახსნილად და უპრობლემოდ წამოყვებენ, რაც საერთოდ არ შეესაბამება სიმართლეს, იმიტომ რომ ჰაერის სტიქიის ნიშნებს ძალიან არ უყვართ ემოციებთან შეხება, მათ ოღონდ არალაპარაკო რას გრძნობენ, რას განიცდიან, სამაგეროც რამდენიმე საათის განმავლობაში შეუძლიათ გელაპარაკონ, რომ ამას ფიქრობს, ამაზე ეს აზრი აქვს და ასე შემდეგ. ეკა ასეა? იცი რა, აი ზოგადად შეიძლება რაღაცები ეხებოდეს, მაგრამ აი კონკრეტულად ჩემ შემთხვევაში ძალიან ბევრი რამე არ ემთხვევა. ანუ ალბათ ეს მთვარის მდებარეობა სად არის, მარსის მდებარეობა სად არის, ამას გააჩნია. ზოგადად ხო, ლილიტის ატყვას, ხა ლილიტი კირჩხებში მყავს და ემოციების ვიღურები ხოლმე, მაგრამ აი ეს აფეთქებები არა იმიტომ, რომ ჰაერის ნიშანი ვარ, ალბათ უფრო იმიტომ, რომ ვარ მარსი ვერძი და ეს თავის შეკავება ძალიან მიჭირს, მაგრამ ემოციის გამოხატვასთან დაკავშირებით აბსოლუტურად 100% გამოხატავ. ანუ იმდენად აქტიური არ ვარ, რამდენადაც ემოციური ვარ. ანუ არის პერიოდები, როცა ემოცია მიპყრობს და სულ ემოციებით გამოხატავ ყველანაირ ქმედებას, არის პერიოდები, როცა მინდა განმარტოვება, მინდა ვიყო ვარტოსული და ჩემი ემოციებით დავრჩა ჩემთან. ეს არა იმიტომ, რომ ჰაერის ნიშანი მაქვს ჩემი აზრით, ეს იმიტომ, რომ უბრალოდ რუკაში მყავს ესეთი დაძაბული და ესეთი ასპექტები, რომელიც აი ზუსტად ამას მიუთითებს. ხო, მოდი ზოგადად ჰაერის ნიშანი, აი გიждები ჰაერის და წყლის ნიშნებზე. მე თვითონ წყლის ნიშნებზე მოდი ერთი წუთი მოდი დავა კონკრეტულად საერთოდ ადამიანები ძალიან ესე პირადად იღებენ ხოლმე და ანუ იქიდან გამომდინარე დიდი გამოცდილება მაქვს ვირტუალურ სივრცეში მკითხველებთან ურთიერთობის აქვთ ხოლმე ესეთი ყველაფერში კობის სურვილი რომ აი ემოციურიც არის ასეთიც არის ისეთიც არის ნუ იღებთ ზოდიაქოს ნიშნების დახასიათებებს კონკრეტულად თქვენი მოსამართლე ეს არ არის თქვენი დახასიათება ეს ხო არ არის თქვენი ჰოროსკოპი ჩვენ საუბრობთ ზოგადად ეხლა რამდენი წარმოგიდგენთ 7 მილიარდ ადამიანში რამდენი ჰაეროვანი სტიქია ეს არის ნუ ზედაპირულად ძალიან შევეხეთ მასკულინურ სტიქიებს და შემდგომ მოდის უკვე ორი ფემინური სტიქია რომელიც ერთმნიშვნელოვნად გაცილებით უფრო ემოციური არის ვიდრე მასკულინური ნიშნის ნიშნები მაგრამ უკვე საქმე გვაქვს გამოხატვის დამუხრუჭებასთან სტიქია მიწა ჯერ ერთი ძალიან ნელა უვითარდებათ მათ ემოციები თქვენ ვერ ნახავთ მიწას რომელიც უცებ ენთება რაღაცაზე და უცებ გაგიჟდება და უცებ გადაირება როდესაც თქვენ მიწასთან შედიხართ ურთიერთობაში რამდენიმე წელი საწყისად მაინც თქვენ ხართ ტესტ რეჟიმში ისინი გამოწმებენ გაკვირდებიან რამდენად შეიძლება თქვენი ნდობა არიან ძალიან ფრთხილები წინდახედულები ანუ თითქმის ყველაფერში და ურთიერთობაშიც მათ შორის ადამიანებთან ურთიერთობაც მათთვის მნიშვნელოვანია დაგვირგვინდეს წარმატებით ამიტომ აგებენ ხოლმე სტრატეგიებს რა არის მე რა არის როდის და ასე შემდეგ და ნუ რადგან ესე ცოტა დრო გვაქვს ბოლო სტიქია ჰიპერსენსიტიური სტიქია წყალი ყველაზე ემოციური რომელიც გამოხატვის თვალსაზრისით არის ყველაზე რთული საქმე არის რაში რომ ეს
ამ ადამიანებს აქვთ ძალიან ზუსტი სენსორები და ისინი ყოველთვის ყურს უგდებენ თავიანთ ინტუიციას. თუ მთელი ლოგიკა, გარე მოვლენები, გარე ფაქტორები უმტკიცებს ამ ადამიანებს რომ რაღაც არის თეთრი, მაგრამ შინაგანი შეგრძნება აქვს რომ შავია, ის აუცილებლად დაუჯერებს თავის შეგრძნებას. მე რა რომ ყველაფერი რაც ჩანს არის საწინააღმდეგო. აქედან გამომდინარე წყლის ნიშნებს აქვთ ძალიან მკაფიოდ დაფიქსირებული რომ ის რაც ჩანს ხშირ შემთხვევაში რეალობაში, რეალობასთან აცდენილი, ანუ ერთმანეთს არ შეესაბამება. აქედან გამომდინარე, ანუ თვითონაც გამოხატვის თვალსაზრისით ძალიან ფრთხილობენ და ეს არის ყველაზე რთულად გასახსნელი ხალხი, მათი ნდობის დამსახურება არის ძალიან რთული, იმიტომ რომ აქვთ რაღაც შიშები, აქვთ შეგრძნებები, ხშირ შემთხვევაში შეიძლება იყოს უტრირებული შეგრძნებები, ეს იმას არ გულისხმობს, რომ ყველა შემთხვევაში მართალია. წყალს ახასიათებს რეალობასთან ძალიან ცუდი დამოკიდებულების დაჭერა და გადაჭრა სადღაც სხვა სამყაროში, მე იწყებს ამის უტრირებას, ჩახვევას რაღაცის და ძალიან ხშირ შემთხვევაში შეიძლება რეალობას მოწყდეს საერთოდ და უკვე გადაცხოვრდეს თავის წარმოსახვაში. ამიტომ ამ ხალხის ურთიერთობა და არიან მიუხედავად ძალიან მაღალი ემოციურობისა, მათი გამოხატვა, თვით გამოხატვა არის ძალიან გაძნელებული ზუსტად ამ შინაგანი ეჭვების, უნდობლობის გამო, საერთოდ დედრული ნიშნები, უარყოფითი საწყისის ნიშნები არიან ასეთი ეჭვიანები და ძალიან ფრთხილები, უნდობლები, ასე მარტივად ისინი თავს არ გამოხატავენ. და აუცილებლად უნდა ვთქვა ერთი ფაქტორი და არის კიდევ სხვა რაღაცა, ვინ არის შემფასებელი, ვინ აფასებს ამ ყველაფერს. მაგალითად მიწის ნიშნის ქალი რო ხა ავად გახდეს ღამის 3 საათზე და იქ ხაეროვანმა ქმარმა ან საყვარელმა რო დითირამბების კითხვა დაუწყოს, რომ შენ საქართველოს დედოფლობა დაგშვენებ, შეიძლება თავში ლეწოს რაღაც. დადილად. იმიტომ რომ მიწისთვის ეს სიყვარული არ არის. სიყვარული არის, როცა ღამის 3 საათზე წვიმს, თოვს, ყინავს, მიდიხარ აფთიაქში, ყიდულობ წამალს და მოგაქვს რაღაცა ქმედით დახმარებას აღმოუჩენ. ხვდები, ამ დროს პირიქით სიტუაცია რო გავათამაშოთ, ახლა რო ვთქვათ ეს ცეცხლოვანი ქალი არის ცუდათან ჰაეროვანი და მიწა ესე პატიოსნა წავა, ჩავა ამოუტანს, აი ემოციურად მარტო დატო, აი როგორ დატო, ამე შეუძლია მთელი სკანდალი მოაწყოს. ანუ ერთი თემა ვინ ანუ ერთმანეთთან ვინ აფასებს ამ ყველაფერს, ვინ არის შემფასებელი, ვიღაცისთვის საერთოდ არის მოსაწონი ეს ემოციურობა. სვენელი გველოდება ხაზი დიდი ხანია ვალოდინებთ დილომშვიდობის. აი, იმდენი ხანი ვალოდინებთ. მარიამს შევნიშნე, როდესაც ცეცხლზე თქვა კეთი რომ აი რაც თქვა მოკლედ თავი გააქნია და რატომ მარიამ? თლად ბოლომდე ასე არ არის? ვითვალისწინებ იმ რეკომენდაციას, რომ ზოგადი დახასიათება ნიშნისა არ მივიღო საკუთარ თავზე. ამის გათვალისწინებით და კიდე ერთი თეორიის გათვალისწინებით, რომლის მიხედვითაც მე ქალბატონმა მარიამმა რაღაცები მიწინასწარმეტყველა, კი არა მითხრა, რომ თურმე ვენერა თუ არ ვცდები ყოლია თხის რქაში, ანუ რაღაცნაირად იდენტიფიკაციას ვახდენ ხო მიწის ნიშანთან ამ საკითხში და ჩემთვისაც როგორც ზოგადად ცეცხლის ნიშნისთვის პრინციპში უფრო როდესაც ცუდად ვარ მირჩევნია რომ მომიტანონ წამალი. რა თქმა უნდა. ეს არის ჩემთვის მხარში დგომა ემოციური გამოხატვას და ნუ თუ პრინციპში დიდ რემებსაც მიმღერებს არავარ წინააღმდეგი. თან წამალი და თან სიმღერა. თან გაშრება წვიმიდან შემოსული. ალბათ უფრო პირველი მირჩევნია ვიდრე ის რომ სრულიად არა, ნუ ჩემთვის ეს ალბათ რაღაც მომენტში არაადეკვატურად აღიქმება. ანა, შენც ცეცხლის სტიკის წარმომადგენელი ხარ, ლომი ხარ და შენ როგორ ხარ ამ ამბავში? მე მირჩევნია რომ ლექცი დამიკითხოს. მართლა. ცეცხლებს უნდა ყველაფერი და ერთად. ახლავე. სვენელი გველოდება აღარ ვალოდინოთ დილომშვიდობისა. გამარჯობა. მოგესალმები, რადიო 1 Spice Girls. მოგესალმებით. დილომშვიდობისა. მე ძალიან დაინტერესებულია ფენშუი, ასტროლოგია, ნუმეროლოგია და ნამდვილად. ნამდვილად. მე მინდა სამართლებრივად დავადასტურო რომ ეს ასტროლოგია ყველაფერი მართალი არის, რადგანაც სახარებაში წერია, ვარსკვლავთ მრიცხვენი, მოგება ზღვენი შეწირეს მას და ასევე აღდგომის თარიღი არის ყოველთვის ცვალებადი. დიახ. ეხლა ვნახოთ, როგორც გინდება აღდგომის დღესასწაულის თარიღი. ქრისტიანულ კალენდარში პირდაპირ წერია, ყოველი გაზაფხულის სავსე მთვარის პირველ კვირა დღეს არის აღდგომა. არის თუ არა ლანა ყველაფერი მართალი. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ პირიქით რომ დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში Spice Girls. კიდევ ერთი სპედელი ყავს დილომშვიდობისა. გამარჯობა.
ალო, დინაში. დიახ, გისმენთ. შეკითხვა მაქვს ასეთი, არ ვიცი, გვიან ჩაგერთეთ, მყავს ქალწული ბიჭი. აჰა. მეც ვარ ყურო, ანუ მიწი ზოდიაქოს ვართ ორივე. დიახ. სასტიკ წინააღმდეგობაში მოდის, რაც არ უნდა თქვა, ჯიბრზე აკეთებს. თინეიჯერია, მოზარდი. არა და წესით ორივე მიწაა, ხო? წესით უნდა უგებდნენ ერთმანეთს. ორივე პრაქტიკულია, ასე ზოგად ფორმულას თუ ავიღებთ, ყუროები და ქალწულები ერთმანეთთან ძალიან კარგ ურთიერთობაში არიან, საერთო მიზნები აქვთ, ორივე ძალიან პრაქტიკულია, ძალიან რეალისტი და ძალიან ამ სამყაროში ცხოვრობენ. ნუ შეიძლება მოზარდია ბიჭი, ან დედას აღიქვამს როგორც საერთოდ დედის სიგნიფიკატორი რუკაში არის ადამიანის თვარის ნიშანი, თუ ასტროლოგს სჭირდება დაადგინოს როგორი ურთიერთობაში ადამიანი მშობელთან, ასეთ შემთხვევაში ჩვენ უყურებთ მთვარეს. ასე რომ კიდევ ერთხელ ძალიან ვთხოვთ, ზოგადი დახასიათებები არ ეხება კონკრეტულ პიროვნებებს, ნუ იღებთ ამას პერსონალურად. ჩვენი უბილორი დაგვეჩაგრა. ეკა, შენ როგორ გამოხატავ გრძნობებს? არავერბალურად ძალიან მიყვარს ცნობების გამოხატვა. აი მაგალითად ჩახუტებასთან დაკავშირებით ესეთი რიტუალი მაქვს. დღეში დაახლოებით 3-ჯერ დილა, შუა დღეს, საღამოს ჩემ შვილებს და ჩემ მეუღლეს. ხო, რაღაც ძალიან გამიკვირდა და ისეთ საფრთხეს მოქნება. ნუთუ ეს მაგრამ. დაახლოებით დღეში 3-ჯერ ან რამდენჯერაც შემეძლება და მექნება სიტუაცია ვეხუტები რა. და ძალიან მიყვარს ეს ზოგადად ეს რიტუალი, ჩახუტება, მოფერება, ну ალბათ ყველას უყვარს, მაგრამ მე განსაკუთრებულად მაქვს ეს დამოკიდებული ენერგია მოაქვს. საოცარი დამტკიცებული წამი მეუღლე რა ნიშანია ზოდიაქოში? თევზები. მაშინ მეუღლესაც ყველაზე მეტად მიჭირს ქალწულთან, ანუ ჩემი შვილი არის ქალწული და აბსოლუტურად ძალიან არაადეკვატური გრძნობა მოდის, როცა არ უნდა რომ ჩამეხუტოს, ან თუ მეხუტება მოვალეობის მიზნით. ხო, ძალიან ცივია. ამ შემთხვევაში ძალიან ცივია. და აი მიჭირს ხოლმე მთვარე თხის რქასთან საერთოდ ასეთი გრძნობელობითი ურთიერთობები რა. რაც არ უნდა ეს ჩახუტება იყოს. ძალიან სიცივეს გრძნობ ხოლმე. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მას არ მეც ქალწული ვარ და არ შემიძლია ემოციის გამოხატვა. რა თქმა უნდა, არ ნიშნავს. მე უყურებ ჩემს შვილს თვალებში როგორ უნდა რომ მითხრას რომ მიყვარხარ, მაგრამ უჭირს ამ ნაბიჯის გადადგმა. მაგრამ გრძნობ რომ უნდა, მაგრამ აი ეს გახსნა აკლია. თითქოს უფრო ჩაკომპლექსებულია თავის სამყაროშია და აქედან ამ კომფორტიდან გამოსვლა უჭირს, იმიტომ რომ მე რო შევდივარ მის აურაში, ესე ვთქვა და ვეუბნები რომ მოდი ახლა ჩამეხუტე და მოდი ახლა მოგეფერო, აი რაღაცნაირად გონია რომ დაუცველია თითქოს ეშინია და აი არ უნდა რა იქიდან გამოსვლა არ უნდა ხოლმე. აი ჩემი და ჩემი ხუბი ძირითადად ამის გამოსვლა. ძალიან ხშირად ვეუბნები რომ არა მოდი ჩავეხუტოთ, აი ბახში წავშევით. ლილიტი კერჩხები აღრჩობს მარწუხებით. არ უნდა დაანებეთ ამ. მე უბრალოდ ძალიან მიყვარს მოფერება და ეს ჰარმონიული ურთიერთობები და ვცდილობ რომ ადამიანის ინტერესს ხო უნდა მიიღოთ მხედველობა. ანუ მინდა რომ ვასწავლო ბავშვს რომ მეტი მოფერება, მეტი ჩახუტება უფრო განავითარებს და უფრო კარგია მისთვის. მაგრამ ნიშნები ძალიან ეს ემოციურად და სენტიმენტებით და უწუწობებით არ გამოხატავენ, ეს მას არნიშნავს რომ ამ ხალხს არ უყვარს. ხო, სხვა კუთხით ეს რა თქმა უნდა, ამას გრძნობ ზუსტად მის თვალებში რომ უნდა გამოხატვა, მაგრამ უჭირს გადმოდგმა ამ ნაბიჯს. ეკა, ამის თქმა მინდა და ზუსტად როგორც ვიცი, მიწის ნიშნები გაცილებით ღრმა გრძნობებით ხასიათდებიან, ვიდრე თუნდაც ფემინისტიკია. ამას გულისხმობთ რომ მასკულინური ნიშნები უფრო დაბა იმპულსურები, ნუ არის რა განსხვავებით ძალიან დაჭრილმანება უნდა და ხა ისედაც ძალიან დაბნეული ვარ როგორ ჩავადიო ეს ყველაფერი, მაგრამ ფემინური ნიშნები ერთმნიშვნელოვნად გაცილებით უფრო მგრძნობიარეები და ემოციურები არიან, ვიდრე ცეცხლის და ჰაერის ნიშნები. ამ დროს ეს ჩანს პირიქით. რატომ? ავხსენებთ, იმიტომ რომ მასკულინური ნიშნების თვით გამოხატვა არის გაცილებით უფრო მარტივი იმ თავდაჯერების და ჰაერისთვის არც არაფერს არ ნიშნავს. თქვენ ჰაერის ადამიანს დაკვირვები ხარ ძალიან ისე გაარკვევთ რა, იქ კარგად უნდა გამოიძიო რომ მიხვდე მეგობარია თუ შეყვარებულია თუ ვინ არის არ დრაუთიერთობ. იმიტომ რომ აი ჩახუტება კალთაში ჩაჯდომა რაღაც აი ეს არაფერს არ ნიშნავს მათთვის. ხო ხდები და ამ დროს წყლის ნიშნები, მიწის ნიშნები ერთი გახედვა ერთი. სვენელები ველოდებიან და უხერხულია დიდი ხანია ვალოდებთ დილამშვიდობისა. ზოდიაქო დაასახელეთ ხოლმე რომ რეკა. თქვენი აქტიური სვენელი ვარ, თქვენ ჩემი სტუმარი ხართ ყოველდღიურად, ყოველ შუადღე. მადლობა თქვენ ამისთვის. დრო ცოტა გაგთამთ მაჭრაგად. მე დრო და მაინტერესებს, ჩემი შვილები არიან 18 ბეროლზე, 19 ბეროლზე დაბადებულები. და არიან ისე რომ ერთს ზოგი
ცხრილში წერია რომ ერთ და იგივე ზოდიაკოა, მეორე სხვაში წერია სხვა სხვადასხვა და მაინტერესებს აი თქვენი ცხრილი. მოგესალმებთ ქალბატონო, 18 თებერვალს ნებისმიერ შემთხვევაში ეს იქნება მერწყული, 19 თებერვალი არის გარდამავალი. შესაბამისად ჩვენ გვჭირდება კონკრეტულ წელს, რომელ საათზე დაიბადა, რომ გავიგოთ როდის მოხდა მზის ინგრესია მერწყულიდან თევზებში. ასეთ შემთხვევაში უკვე ანუ საათის მეშვეობით ყოველ წელს სხვადასხვანაირად ხდება. ამიტომ ერთ წელს შეიძლება მერწყული აღმოჩნდეს, მეორე წელს შეიძლება თევზები აღმოჩნდეს. ანუ სხვა. დიახ. 19 თებერვალს დაბადებული არის, შუა დღეს დაბადებული 62 წელს. ეხლა მე არა მგონი რაღაცა ნამდვილად ვერ დაგიდგენთ ეფემერიდებზე კეთდება ეს და ასე რომ თუ მოგწერთ თქვათ ასტრობლოგზე ან კომპეტენტურ ასტროლოგს მიმართოთ აუცილებლად გაგირკვევენ რომელი ნიშანია მზის ნიშნით და დანარჩენ ნიშნებსაც. მადლობა, არის კიდევ ერთი მსმენელი. მოგესალმებით. მოგესალმებით. აი მედიკები ამბობენ რომ ჩახუტება საერთოდ არის ძალიან დადებით ემოციებს იწვევს და არაერთ ამ დღეს არამედ თუ რაც შეიძლება ჩაეხუტებით მით უკეთესი. მე ასეთი შეკითხვა მაქვს სტუმრებთან. მე თვითონ მიკითხავს მამაოსთვის რამდენად უნდა ვერტყუნოთ ამ ზოდიაკოს ნიშნებს, მაგრამ თლად უგულველყოფა არ შეიძლებაო. კარგი იქნებოდა ერთხელ მოგვეწვია ჩვენც ეკლესიის მსახური ან თავარი ან ვინმე ასეთი, რომელიც მიცემდა ჩვენ მცვენელებს განმარტებას, ხოლო სტუმრებს ვეკითხები, დადიან თუ არა ისინი ეკლესიაში და ყავთ თუ არა მოწვარი. მადლობთ თქვენ ზარისთვის. მადლობა ზარისთვის. ჯერ თუ შეიძლება მე გავცემ პასუხს. გამომდინარე იქიდან რომ ამ საკითხის მიმართ ყველა მამაოს აქვს თავისი დამოკიდებულება და ეს არ არის უბრალოდ ქრისტიანული სამყაროს დამოკიდებულება, სუბიექტური დამოკიდებულება აქვს ყველას. ზოგი ამბობს რომ შეიძლება ვირწმუნოთ რაღაცები, ზოგი ამბობს რომ არ შეიძლება და ეს კატეგორიულად აკრძალულია. აქედან გამომდინარე ჩვენ რომ მოვიწიოთ მამაო, მაშინ მოვიწიოთ ყველა აზრის მქონე მამაო და ამიტომ საერთოდ გადავწყვიტეთ რომ არ შევეხოთ ეკლესიასთან ასტროლოგიის კავშირს, იმიტომ რომ ამას ჩვენ ვაკეთებთ გამიჯნულად ასე ვთქვათ ეკლესიისგან. ახლა შეგიძლიათ გასცეთ პასუხი. რაც შეეხება პასუხს, ვარ თუ არა აქტიური მრევლი, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში პირადად ჩემი პასუხი იქნება უარყოფითი. არა, აქტიური შეიძლება არ ვიყო, მაგრამ დავდივარ. ანუ ეს ყოველ კვირას ვერ ვახერხებ. ანუ აქტიური შეიძლება არ იყო, მაგრამ ხომ გწამთ ხომ? არა, რა თქმა უნდა. მეგონი ეს იგულისხმობ. არა, მოძღვარიც მყავს, მაგრამ ნუ ვერ ვახერხებ ფიზიკურად. ეს სხვა თემაა, ხო. მეც ასევე ვერ დავდივარ. კი ბატონო, დასასრულით დაგვრჩა სულ რამდენიმე წუთი, დაახლოებით 5 წუთი. მე სტერეოტიპულად ვიცოდი, რომ თხის რქები არიან ყველაზე ისინი ემოციურები. კი, ასე ვიცოდი, იმიტომ რომ ინტერნეტიდან რა თქმა უნდა. პირიქით ცოდნია შენ. თხისქა რომელი არის? მიწარი საერთოდ. მარტივად მოდი ავხსნათ, ემოციურობის პირდაპირი სიგნიფიკატორი ეს არის მთვარე. მთვარი არის პატარა ბავშვი ყოველ ჩვენგვანში, იმისათვის რომ ადამიანმა გამოავლინოს თავისი ემოცია, გაჩვენოს თავისი მთვარე, მან უნდა მოხსნას ფსიქოლოგიური თავდაცვის მექანიზმები, რომელიც გუვითარდება ყველა ზრდასრულ ადამიანს, რომ ტკივილი არ მოგვაყენონ, რაღაც არ გვეწყინოს, ანუ თავს ვიცავთ და უნდა გაჩვენოს ეს ბავშვი, რომელიც ძალიან დაუცველია, ძალიან სუსტია, ძალიან მოწყვლადია. ნებისმიერ პლანეტას აქვს თავისი მდგომარეობა, ესენციური მდგომარეობა, თქვენ ალბათ იცით, რომ მზე მართავს ლომს და ამ შემთხვევაში მთვარე მართავს კირჩხებს. კირჩხები და თხისქა არიან ოპოზიციური ნიშნები, შესაბამისად ეს ჩვენი მთვარე, რომელიც ემოციების სიგნიფიკატორია, რუკაში დაცემული არის თხისქაში. ამიტომ თხისქები და თხისქები არიან ყველაზე უემოციო ნიშნები. აი არა და აი ახლა ვკითხულობ ერთ-ერთი საიტიდან, ხედავ ამ აი ძალიან სამწუხაროა პოპულარულ ასტროლოგიას. ზუსტად ეს მინდოდა მეთქვა რაღაცნაირად. შეგიძლიათ ენდოთ ასტრობლოგს, იმიტომ რომ მე რაღაცა გამიგება ამ სფეროში ალბათ მიხვდით უკვე და მეც რომ მკითხულობ ხოლმე სხვადასხვა ის უკვე ვიცი რომ რომელს უნდა ვერწმუნო და რომელს არა. რა თქმა უნდა არის კიდევ სხვა საიტები საქართველოში, იმათ არ გამოვრიცხავ, უბრალოდ არ გამოვაცხადებ ამ საიტს მაინც. არა, არ გამოვაცხადო. მე მაქვს ერთი პატარა ტესტი თქვენთვის, ასე ვთქვათ, გუშინ ჩავწერე ჩვენი თანამშრომელი, რომელიც დაახასიათეს სხვებმა თუ როგორ გამოხატავს ეს ადამიანი ემოციებს და ასევე საკუთარი თავი დაახასიათა როგორ გამოხატავს ემოციებს. პატარა ჩანაწერია მოვისმინოთ და მე თქვენი ვერსიები რომ თქვათ რომელი სტიქის წარმომადგენელი შეიძლება იყოს თუ კონკრეტულ ზოდიაქოს ნიშანს ვერ დასახელებთ. მოვისმინოთ ჩანაწერი.
აი, ყველაზე მაგარი რაღაცა. ხშირად მიმართავ ჩახოტებას ძალიან მიყვარს. ნუ აი, ყველაზე ემოციური ადამიანი ვარ, მე მგონი. პრინციპში აფექტური არ ვარ, მაგრამ რაც მწყის, პირდაპირ ვაფიქსირებ, ამაში ჩემი კახური გენებიც მისყობს ხელს და პირდაპირ ვამბობ, რაც არ მომწონს და ვერ მოვითმენ იმას, რაც არ მომწონს. თუმცა ეს იმას ანიშნავს, რომ მე მასთან ძალიან ცუდი ურთიერთობა მექნება, უბრალოდ ვეტყვი და მე გავაგრძელებ ისე ვიქიდან, საიდანაც დავამთავრე, მაგრამ ემოციური ვარ და გამოვხატავ ყველაფერს ძალიან ემოციურად, გახარებას, გაბრაზებას. აჟიტირებული ადამიანი ვარ. როცა ძალიან მიხარია, მით უმეტეს აი ძალიან ემოციურად გამოვხატავს, ყველა გაოცებული მიყურებს ხოლმე. ხატიას მე ვიტყოდი, რომ ემოციური ადამიანია ზოგადად. ყოველთვის ღიად გამოვხატავს თავის ემოციას, დადებითია თუ უარყოფითი ემოცია. ჩემგან განსხვავებით, მე ხატიასგან ყოველთვის ვგრძნობ. როდის სიამოვნებს, როდის წყეს ყველაფერს უყურებს ძალიან დადებითი კუთხით. პატარა რაღაცაზე შეუძლია ვაუ თქვას, რასაც მე მაგალითად ჩავთვლი, რომ ეგ ჩაოლებრივი ამბავია და რა მოხდა. რაც გასაბრაზებელია ბრაზდება. საკმაოდ გულღიად გამოვხატავს და რაც უხარია, მართლა უხარია. ბაშა ეს ამბობს ხოლმე. დავრუნდით პირდაპირ ეთერში და აბა ჯერ დავიწყოთ სტუმრებისგან, იმიტომ რომ ქეთი მაინც ერკვევა ამ სფეროში. მარიამ, მე ვფიქრობ, რომ უნდა იყოს ან ცეცხლის, ან ჰაერის ნიშანი. მე ვფიქრობ, რომ ცეცხლის ნიშანია. მე ვფიქრობ, რომ ტყუპებია. ცეცხლია. მარიამ, ცეცხლი? კონკრეტულად ზოდიაქაც ხომ არ? აი მე ტყუპები მომეჩვენა. აჰა, გასაგებია. კი, ეს არის ცეცხლი, კონკრეტულად არის ხატია ჯამალაშვილი გახლავთ ეს ადამიანი, ეს არის ვერძი და კი ნამდვილად ცეცხლია და უმეტესობა მე მგონი სწორი ვერსია დაფიქსდი და ჩვენ უკვე დრო აღარ გვაქვს საუბრისთვის. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. კიდევ სხვა თემებზეც გესტუმრებთ. პირიქით მადლობთ, რომ ასტროლოგია გაინტერესებთ, ძალიან გამახარეთ. ჩავეხუტოთ ერთმანეთს, ეს იყო მაინც ინსპირაცია იმისა, რომ ვისაუბრო ამ თემებზე, მით უფრო რომ იმუნურ სისტემას თურმე არ ჩვეულებრივად არგებს, კურნავს დეპრესიას, ამცირებს სტრესს და აუმჯობესებს ძილს თურმე და რაც თავარია დადებითი ენერგია გამოიყოფა და ენდორფინები. ჩავეხუტოთ ერთმანეთს, ჩვენ ეთერიდან გავვალთ და ერთმანეთს ჩავეხუტებით, გემშვიდობებით ყველას. კი, რა იყო, ეს 6-ვე ერთმანეთს ჩავეხუტოთ. გემშვიდობებით ყველას. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, ჩვენ მსმენელებს კი მადლობა რომ გვისმენდნენ და იყვნენ ტალღაზე FM 102 და 4 დროებით.